ფალი მოუწოდებს ხალხს თავისთან და ზოგი ეუბნება რომ იქ ხარი იმიდა და არ ძალია ზოგმა მიწა შეიქმნა და არ ძალია კიდე რაღაცა სიგონებს რო არ ძალია მისასვლელად ხო და შემდეგ ფალი ეუბნება რომ მოიყვანეთო ქუჩაში გარდა დაუძახეთ ყველას ვისაც ესე იგი ყველა ვისაც ეკრიბო მოვიდეს და კიდე დარჩაო ადგილი როცა მიიყვანეს და ახლა გაკითხა და ეს ყველაზე ეს მაცხოვრები და ეს ხალხი ვისაც ყველა შემოიყვანეს ხო და ერთ-ერთი იყო ისეთი რომელიც იყო არ იყო შემოსილი შესაბამისად და არ დატოვში და მე თქვა რომ ესე იგი ბევრი არის მოხმობილიო რა მაგრამ მცირედი არისო შეეული ანუ დღეს უყურებთ ჩვენ აი ეს ახარება ძალიან მნიშვნელოვანი დღევანდელი დღისა რომ არ ცალია ხალხს უფალს აქვს უკვდავების წყარო საკუთრებას და ეძლევა ყველა ადამიანს ვინც გულითა და სულით უფლის წინაშე წარდგება და მოუწოდებს ყველას უფალს რომ მიიღო სისხლი და ხორცი რაც არის უკვდავების ერთადერთი საშუალება არცერთი სხვა საშუალება უკრავებას არ აქვს ადამიანს ადამიანს არ ცალია საქმეები ზოგს მაგრამ საქმეებია და კალკულები არის რომ ბევრი საქმე და თან იცი როგორ ახლა აი ძალიან დიდ დროს მოანდობებენ მაღაზიებში დგომას რიგებში ესე იგი უზარმაზარ ფულს გაიღებენ რაღაცა უაზრობა რო იყინო ხანდახან ასათვლის გულისთვის შეიძლება თავი გაიგიჟო ხანდახან ტელეფონის გულისთვის რა ვიცი 1000 რაღაც ხო და აქ არის ყველაფრის წყარო საიდანაც შეღებულობ შენთვის უკვდავების წამალს და წარმოიდგინე სადახარ ესე იგი შენ ვაქცინებზე მასშტაბი რაღაცა ესე მოგივიდეს ასე არ მოგივიდეს და ყველაფერს იცავრო თავი გადაიჭირს და არა ასად დაზრუნავ რომ რეალურად მართლა გადაიჭირს თავი ანუ ის ილუზორული რაღაცა საშუალებები რომელიც შენ ხო აბა რა ვქნა ჭამაკჭირდება სპაკჭირდება რაღაცა ის 1000 რაღაცას იგონებ ეკლესიაში არ მოსასვლელად და საბოლოო ჯამში ის ყველაფერი ნაგავია ერთხელ თქვი მე და ეს ამომიჭრეს გადაგებიდან და ესე იგი ისე გამომიყვანეს თითქოს მე ვამბობ რომ ბავშვები ნაგავია ხო და კიდევ ერთხელ ვიტყვი რა ესე იგი ყველაფერი რაც გინდა იყოს თუ ყველაფერი მათ შორის დედა მამა ცოლი შვილი ყველაფერი სიხარულის გარეშე ნაგავია კიდევ ვიბარო იმათთვის ვისაც ესე იგი სხვანაირად გონიათ და განუმარტა ნაგავი იმიტომ რომ სიხარული თუ არა გაქვს აბსოლუტურად არაფერი სასიკეთო არც იმ შვილისგან, არც იმ ცოლისგან, არც იმ ქმრისგან, არც იმ მამისგან, არც იმ დედისგან არ გეკრება. თუ იმისგან სიხარული არა გაქვს, ხო, აბსოლუტურად სულ ყველაფერი უაზრობა. გამიგეთ რაში საქმე და მე კი არ ვამბობ ამას. პავლე მოციქულის ვასე ზუსტად ნაგავს ამბობს და მე არ ვიცოდი ახლა მაშინ რო თქვი არაფერი თურმე არ ვიცი პავლე მოციქულის ვასე ამბობს ანუ რაშია საქმე ის კი არ არის რომ ჩვენ თქვა
ბავშვი არის ნაგავი, ასე რომ თქვა, სულელი უნდა ვიყო. მაგრამ თუ სიხარულს არ მოგიტანს ის შვილი, თუ სიხარულს არ მოგიტანს ის ოჯახი, თუ სიხარულს არ მოგიტანს, ნუ ის შენი ცხოვრება რა, ის ცხოვრება ნაგავია აბა რა. და მაგ შემთხვევაში რამ უნდა მისცეს ამას ყველაფერს აზრი? რამ უნდა მისცეს აზრი ცხოვრება, რამ უნდა მისცეს აზრი იმ შვილის ყოლას, იმ მეუღლის ყოლას, იმ დედმამას, იმ ყველაფერს რა რისგან აქვს აზრი? სიყვარულისგან და სიყვარული არის ღმერთისგან. და თუ ეს ღმერთი გამოთიშე ცხოვრებიდან და ამაზე იზრუნე, რაც საერთოდ მეორე ხარისხოვანია, რაც გინდა შვილი თუ ის შვილი ყველელი და უბედურის ერთი იქნება, მოძალადე და რა ვიცი 1000 რაღაცა. რამდენი შემთხვევა ახლა შვილებს გადახედეთ და რამდენი გაუბედურეს ამნაირმა შვილებმა თავისი მშობლები. და რამდენმა ასეთმა მშობელმა გაუბედურა თავისი შვილები და ასე შემდეგ. ჩვენ როდესაც ვამბობ უბრალოდ ისე ვუყურებთ ამას ყველაფერს და ის სიხარულს აზრი უნდა მიეცეს, სიხარული უნდა იყოს ადამიანის შიგნით აუცილებლად ის მუხტი სიხარულისა და სიყვარულის გარშე სიხარულის მუხტი არ არის ადამიანში. და სიყვარული გეძლევა მაშინ, როდესაც ჩვენ უფალთან თანაზიარი ხარ. თორემ ის კიდევ უფრო დიდი ნაგავია ის ცრუ სიყვარული, რომელიც ესე იგი ტელევიზორით პროპაგანდირებულია თქვენთვის, როგორც საუკეთესო საშუალება, ასე იგი ცხოვრებისეული პრობლემების მოგვარებისა. პირიქით არის ყველა ცხოვრებისეული პრობლემა აი ცრუ სიყვარულისგან მოდის, რომელიც ადამიანისთვის არის პირიქით სიმძიმე. რამდენი უბედურება მოიტანა აი ასეთმა უაზრო ვითომ სიყვარულმა, რომელიც პრაქტიკულად ადამიანებს ანადგურებს, რო ვთქვა, ყველაობები და უბედურებას ყველა უამრავი სულელი ხდება იმ ვითომ სიყვარულისგან, რომელსაც ესე იგი რომლის ტირაჟირებასაც ახდენენ ფილმები და ასეთი რაღაცეები და იმიტომ რომ სიყვარული არის თავგანწირვა, მოყვას ისთვის თავდადება. როცა გაგინებენ მაინც გიყვარს, ეს არის უფლისაგან ნაჩვენები. სიყვარულის მაგალითი უფალსა. გაგინებენ, მაგრამ გიყვარს. მათთვის ზრუნა, ვინც შენ გაგინებს გლანწავს, იმათთვის ზრუნა. ეს არის ქრისტიანის ჯვარი. ქრისტიანის ჯვარი არის სიყვარული, რომელიც უფლის, ესე იგი, უფლისგან ვისწავლე და უფალს ვბაძავ. მაგრამ ერთი რამეა, თავგანწირვას შინაგანი ძალა ჭირდება. თავგანწირვას ჭირდება რაღაც სხვანაირი წყობა შინაგანი ადამიანისა, არა ეგოისტური. ეგოისტური სიყვარული არის ფაქტიურად, ესე იგი, უსიყვარო სიძულვილია. იმიტომ რომ შენთვის გინდა რომ, ის სიყვარული, როდესაც შვილი შენთვის გინდა. მისთვის კი არ გინდა რომ კარგი იყო, არამედ შენთვის ეს შვილი რო ყავს, შენ უნდა გამოიყენო, როგორც საგანი, ცოლი რო ყავს, შენი ცოლი უნდა იყოს იქიჟდეს და შენ როცა დაგჭირდება, მაშინ უნდა გამოიყენო. როგორც დაგჭირდება და ასე შემდეგ. ის ქმარი რო ყავს, მხოლოდ იმისთვის ჭირდება, რომ შენთვის გამოიყენო. გასვეს ეს დედაც და მამაც, იმიტომ არის, რომ ეს მომენტი ის მომენტი. ამ დროს სულ სხვა რაღაცა არის თავარი. სიყვარულის კანონი პირიქითაა, რომ შენ ზრუნავ იმაზე, ვინც გიყვარს. ზრუნავ მაშინაც, როდესაც შენ ყველანაირად გაგინებს და 1000 რაღაცას და უფალმა ჯვარზე ამაზე მეტი უბედურება რა შეიძლება ადამიანმა გაუკეთოს ღმერთს, ხო? როდესაც ის გელაპარაკება შენთვის გადასარჩენა და დაინდაბლა თავი და შენი სახით მოვიდა, როგორც შენახა, ისეთი გახდა, იმიტომ რომ შენ დაგეხმაროს და ამ დროს შენ ეუბნები, რომ შენ რებს ბოდავ აქა და მოდი ეხლა და ჯვარზე გააკრავ. და თავში ურწყავ და აფურთხებდა და მან როგორ გვიპასუხა? მან
მამას ეუბნება შეუნდა იმიტომ რომ არ იცია რას აკეთებენ. აი ესეთია პასუხი რა და თუ რამე შესაძლებელი არის ყველაფერს გვერდში გიდგება გეხმარება მაგრამ უსამართლობა შეუძლებელია სიყვარულში იყოს. ამიტომ როდესაც რაღაცა ისეთი ხდება როდესაც უკვე ყველა ზღვარს გადადის ხო ადამიანის უაზრობა და თავხედობა ხო მერე უკვე სამართლიანად ეძლევა ის რაც დაიმსახურა. არა უფალი აძლევს არამედ თვითონ ღებულობს იმას. ამითი უფალი ეხლა აი ესე რომ ადამიანი თვითონ არ მოინდომოს რომ იყოს სიყვარულით რომ იყოს უფალთან რომ იყოს სიკეთეში სიხარული ქონდეს თუ ადამიანი თვითონ არ მოინდომა ის თავისით უფალი არ აიძულებს ადამიანს რომ კიდე თუ არა მის გვერდით იყოს. ეს არის თავისუფლების აუცილებელი კანონი რომ შენ რაც გინდა შენ დაირჩიო და მაგრამ უფალი გეუბნება ამავე დროს რომ შენ აი თქვა გაქვს ეს და ეს არის კეთილი და არის ბოროტი პირდაპირ გეუბნება ძალიან ხშირად წმინდა წერებში აერჩიე კეთილი ამ დროს გეუბნება რა უნდა ირჩიო არ გეუბნება ისე რომ აი შენ რაც გინდა ისქენი არა გეუბნება ეს არის კეთილი ეს არის ბოროტი და შენ აერჩიე კეთილი მაგრამ შენ ამბობ რომ მე უკეთ ვიცი ჩემთვის კეთილი რა არის და მე ეს მინდა ხოდა მთელი ქრისტეს შემდეგ ფილოსოფია იმაზეა აწყობილი და დღევანდელობის ფილოსოფია ესაა რომ ქრისტემ რო თქვა რომ ეს არის კეთილი შენ ამბობ რომ არა ეს არის ბოროტი იმიტომ რომ მე ეს არ მოსიამოვნებს ხო როდესაც შენ რაღაცას გეუბნება უფალი და ამას ძალისხმევა ჭირდება და გარკვეულწილად დისკომფორტსაც გიქმნის ხო რა თქმა უნდა ეხლა მოყვასისთვის თავდადება გარკვეულ დისკომფორტს მოითხოვს შენგან ხო მაგრამ ესაა სიყვარული მაგრამ ადამიანს არ უნდა დისკომფორტი ადამიანს უნდა სიამოვნება და ეს ამბობს რომ უფალი რასაც მეუბნება რომ ეს არის კეთილი იმას პრობლემები ახლავს დისკომფორტია ჩემთვის ეხლა მე რატო უნდა ვაკეთო ისა როცა აგერ ეს მინდა რომ გავაკეთო რაც სიამოვნებს და ლიბერალიზმის ფილოსოფია ზუსტად ამაზე წავიდა რომ ესე რაც სიამოვნებს ის კარგია რაც არ სიამოვნებს ცუდია დამთავრდა ძალიან მოკლედ გადაწყვეტეს პრობლემა მაგრამ საბოლოო ჯამში დაანგრიეს ცხოვრება თავისი ადამიანის ცხოვრება ინგრევა და რო შევხედოთ აი ჰუმანიზმი ნახე რა სიტყვა და კომუნისტებმა შემოიტანეს როგორც ძალიან საუკეთესო სიტყვა დასავლეთშიც ასევე იყენებენ ამ ჰუმანიზმს როგორც დაპირისპირებას თქვა აი ეკლესიურ ცხოვრებასთან ეს სიბნელეა ეს ღმერთის თაყვანისცემა სიბნელეა და ჰუმანიზმი არის სიკეთე და რო დააკვირდები ჰუმანიზმი რა არის ადამიანის დაყენება სამყაროს ცენტრში და შენი სამყარო შენი თავია ამ შემთხვევაში და შენ თვლი რომ შენი ღმერთი შენ თვითონ ხარ ანუ ადამიანია ღმერთი როცა ადამიანი ხდება ღმერთი ანუ თვითონ ღმერთი განცალკევებულია სადღაც ან სადღაც არის ღრუბლებში რომელსაც ვერ ეხები და რა აზრი აქვს იმასთან ურთიერთობა არ აქვს შენ თავთან გაქვს ურთიერთობა შენ თავში კიდე აი ღმერთი ეს არის რაც შენ გინდა და შენ შიგნით რაც ბუდობს ხო და რო შეამოწმო მე რა არის შენში ის ღმერთი აღმოჩნდება რომ არც არაფერი არ არის იმიტომ რომ არც ძალა არ აქვს არ შესაძლებლობა არ შეუძლია არაფერი შენ რა შეგიძლია ხო ამ დროს შენ თავი გაიღმერთე და აღმოჩნდები სასოწარკვეთილებაში აი გჯეროდე შენი თავის სულ მაგას გეუბნებიან ხალხა რომ შენი თავის უნდა დაიჯერო წვენა უნდა გქონდეს და რომ ამბობ რა არის წვენა და მოჩის წვენას კი არ ამბობ შენი თავის ჯეროდე შენი თავის წვენა უნდა გქონდეს და მაშინ ყველაფერს გააკეთებ და 1000 რაღაცას ეუბნებიან და აი ხო და ამ დროს როგორ არის რწმენა უნდა ღვთისა გქონდეს და
შენ როცა ღმერთის წმენა გაქვს, როცა აკეთებ რამეს, მადლი გეძლევა და ძალა გეძლევა და იმ ძალით აკეთებ რამეს. და აქედან გამომდინარე, შენ თავისთავად ღვთის რწმენის გამო რაღაცა საქმეს რო იწყებ, დარწმუნებული ხარ, რომ ეს საქმე ღვთის შეწევნით გამოვა. და ამიტომ შენი თავისაკი არ უნდა გჯეროდეს, ღმერთისა უნდა გწამდეს და ღმერთის მეშვეობით უნდა აკეთებდე კეთილ საქმეს. და იმ შემთხვევაში ის შედეგი იქნება და უფალი ამბობს, წმენა ვისაც აქვს, თავს რო უცას გადადგება თავდა. ეს წმენა შენი თავისაკი არაა. უფლის წმენა რო გაქვს, იმიტომ ხდება და ახლა მაჩვენე რომელი მთა გადადგაო ხო და ზოგიერთი ახლა ასე შენ რომ ახლა წმენა გქონდეს, მაშინ გადადგება, მაგრამ ვისაც ქონდა წმენა, ის კიდეც აკეთებდა ამას ყველაფერს და ჩვენ ვიცით წმინდათა ცხოვრებაში როგორც იყო და რაც იყო ხონდა. აი დღეს არის მაგალითად მოწამეების სცენება. რაღაც ისეთი სახელებია, რომ ჩამოთვლაც კი რთულია, ესე იგი უცხო სახელებია ისეთი. თევსტოსი, რაღაც ესეთი. არა და ცხოვრებას რომ დაკვირდე რა გააკეთა. ესე იგი აწამებს, წამებელი არიანი. აწამებს და რა გაუკეთა, ესე იგი ხან წყალში თავი ჩააყოფინა, ხან რავი 1000-ნაირი რაღაცა და ვერაფერი ვერ უკნა. ხო, ესე იგი აი აქ დაკიდეთო და ესროლეთო ისრებიო. ხო და ეს ისრებია, ირეკლება არ ხდება და ერთი აირეკლა თვალში მოხდა იმან თვითონ. წამებს. თვალში მოხდა საშინელი ტკივი და უბედურება და თან იცის რომ ამაში სხვები განკურდა და ეხლა უკვე მიხვდა რომ ახლა ცუდად აქვს საქმე და მეც განკურდება უგნება. შენ რო არ გეგონოსო რომ შენი ვერთების მეშვეობით გავაკეთებ ამ მაგასო. აი მე რომ მომკლავო შენა. რომ მოკლებიო, ჩემს საფლავზე მიდიოდ, მიწაიღეო, თვალზე მიიდეო და უთხარი უფალი იესო ქრისტესო რომ შენი მწამსო. და დაგეხმარება და თვალი გაგითელდება. და როდესაც გარდაიცვალა ეს მოწამე, იქ ნუ ამ წამებაში და იმაში ეს წამებელი არიანი მივიდა, რომელიც სპეციალურად იყო გამოგზავნილი ამათ საწამებლად ამ მოწამეების და მივიდა უკვე რაქნას ტკივა თვალი. ხო და მივიდა აიღო ეს მიწა არ უნდა, მაგრამ მე რა უნდა ქნას, უნდა თქვას რომ წამს იესო ქრისტეს თვალ და არ გადიკუდება და აიღო და მიდო თვალზე და უფალ იესო ქრისტე რომელსაც აღიარებდა ეს მოწამეო, ხო მომეხმარო შემიწყალო და ესა რა ქვია გადამარჩინეო და ესე იგი მეოშენსას ვიწამებო და სულ შენი ვიქნებიო, ბოლომდეო შენი ამსარებელიო და განიკურნა დარგა კაცი და მე ქრისტიანი ვარ ოძახის. და ყველა ეს გაათავისუფლა, ვინც კი სადმე ხავდა დაპატიმრებული და რა ვიცი, გამოიძახეს იქით იმპერატორთან და იქ ამსარებლობით იღვაწეთ აღასრულა თავის ცხოვრება. აი ესეთია ქრისტიანობა. რომ ის წამებელი ხდება ქრისტიანი, თუ გულით დაინახავს ჭეშმარიტ ღმერთს. ეს არის და ამის დანახვა ყველა თავის ცხოვრებას შეუძლია. არცალია უბრალოდ. არცა ტელევიზორ შეიძლება შეაკლავს თავი ყოველ დღე იყოს და პირი დაღებული ქონდეს ყველაფერი საქმე გადადოს იმის ხურებაში. ან კიდე რაღაც თავისი რაღაც ის ამაქვს და ეს ამაქვს და ესეც ეკლესიაში არ მოვა რომ ის უკტავების წყაროდან მიიღოს ის თავისი რაც უფლისაგან ეძლევა. და თან უფალი ამას უფასოდ აი ესე ჩვეულებრივად რამხელა რაღაცებს აკეთებდა რომ რაღაცა მიჭერი რაღაცა მიიღო პრივილეგია და ამ დროს უფალი უკტავებას გაძლევს თან ისე მოხვალ ილოცებ და ეზიარები. თუმცა როცა დააკვირდები კი შენ
გჭირდება ცხოვრების შეცვლა იმისათვის რომ უფალთან იყო შენ გჭირდება სხვა ესე იგი რაღაცეების გაკეთება რაც შენთვის არ არის მაინც და მაინც თქვა კომფორტული მაგრამ მეორე რაღაცაა რომ ამას ყველაფერს მერე მოსდევს ძალა და სიხარული აი როდესაც შენ მოქმედებ ნებით და ძალით და რაც უფრო მეტად აკეთებ, მით უფრო მეტად წმუნდები, რომ ამის გარეშე ცხოვრება არ შეგიძლია. და თუ ამას მიეჩვევი, რომ ამის გარეშე ცხოვრება არ შეგიძლია, მერე შენ ვერ წარმოიდგენ, როგორ შეიძლება ის სიამოვნებდეს, რაც შენ როდისღაც მნიშვნელოვნად რაღაც ან სიამოვნების წყაროდ გეჩვენება. აი, ხო და გადადიხარ უკვე სხვა მიმართულებით და ამითი ადამიანი უკვე ნელ-ნელა იძენს იმას, რაც მას დაკარგული აქვს დღეს. ხო და არადა ეს გჭირდება ჩვენ დღეს, ეს არის ჩვენი მთავარი რისთვისაც ცხოვრობთ, ხო? ანუ უფლის გარეშე ამას ჩვენ ვერ მოვიყვანოთ და ერთი რამეა კიდე. აი ღმერთი სადაც გინდა, რაც გინდა, აი რომელი ღმერთით გინდა აიღე, რომელსაც ამბობენ რომ ღმერთია. რომელს შეუძლია რომ სიკვდილი დაამარცხოს. რომელ ღმერთს შეუძლია მხოლოდ იესო ქრისტეს. მან მოკლა სიკვდილით სიკვდილი. და აღდგომით სიკვდილი დამარცხებულია და შენი აღდგომაც ქრისტეს აღდგომის გამოარსებობს. თორე შენ ის იმედი უნდა გქონდეს იმ ქვეყნისთვის რომ ლაპარაკობ. თუ ქრისტე არ აღდგა, არც არაფერი არ მოგელის სასიკეთო. ქრისტე რო აღდგა, იმიტომ არის რომ შეგიძლია იყო უკდავების რაღაცა სურვილით და განწყობით და დარწმუნებულობითაც თუ გინდათ, თუ შენ უფალთან ერთად ხარ და შენ წამს მისი აღდგომისა, შენ მოქმედებ ისე რომ როგორც მოქმედებდა და აღგარი ქრისტე გასწავლიდა რაც უნდა გააკეთო და რაც მანამდე სანამ აღდგომა იყო როგორ შეწირა თავი და იმას ხო არ გთხოვ შენ რაც თვითონ გააკეთა ის გააკეთო. ის ძალიან მცირედი ნაწილი რომელიც შენ გევალება როგორც ადამიანს მოვალეობა რაც არის შენი ღირსეული ცხოვრება. აი ეს ღირსეული ცხოვრება და თან კიდე აი რო შეგეშლება არც იმაზე აი განაჩენს არ გამოგიტანს რო შეგეშლება. უბრალოდ მოგიწოდებს და გეტყვის რომ ასე არ შეიძლება. და შენ თუ ამას დაინახავ აი ამ სიყვარულს მაშინ სინანული გეძლევა და ის სინანული რომ გეძლევა უბრალოდ უფალს ეუბნები შემინდე უფალო და ნუ უნდა ეცადო რომ მე როცა შედობასით ხო ანუ იოანე ნათლისმცემელი ამბობდა რომ ესე იგი ნაყოფი სინანულისა არის საჭირო ანუ სინანულის ნაყოფს თუ არ აჩვენებ შენ სინანული სიცრუე ანუ საქმით უნდა გამოაჩინე შენ სინანული გაქვს არა მხოლოდ სიტყვით არამედ საქმით და შეიქმენ ნაყოფი ღირსი სინანულისა ასეთ სიტყვებია და სწორედ ნაყოფი ღირსი სინანულისა არის ის რასაც ეძლევა უკვე ფასი დის წინაშე და რის გამოც შენ უფალი შეგიწირავს აი უბრალოდ გაფიქრებულსაც კი ღვთის მიმართულებით აი ყველა პატარა რაღაცასაც კი შეგიწირავს სწორ მოძრაობას და თუ შენ ამას დაახმარ უფლის ძალას და უკდავების წყაროს ეზიარები რომელიც აი საკუთრებაში გვაქვს ჩვენი უკდავების წყარო და რომელსაც თვითონ უფალი იესო ქრისტე და ვეზიარებთ მას თუ მასთან ხარ მაშინ უკვე ის ძალა ჩვენთანაა სიყვარული ჩვენთანაა და სიხარულიც გაქვს მაშინ უკვე შვილიც გინდა ცოლიც გინდა ქმარიც გინდა ოჯახიც გინდა ყველაფერი რაც კი რამე და უფრო უკეთესად ირჩევს ხალხი ვისაც ცოლი და შვილი არ უნდა იმიტომ რომ უფალთან უნდა ყოფნა და ესეც კიდე სხვა არის
უფრო დიდი სიხარული და უფრო დიდი სიყვარული, რომელსაც უფალი ადროს რაღაც ნაწილს თავის ერთგულ ადამიანების. თუმცა აქაც არის ის შენ რას გააკეთებ იქ. უფალს ემსახურები თუ ისევ სხვაგან მიგიზიდა ფული. აი სოფალგან არის სანამ არ მოკვდება ადამიანი ამ ქვეყნიურ ცხოვრებას სანამ არ მოშორდება სულ ექნება ეს ბრძოლა კეთილსა და ბოროტს შორის მაგრამ კეთილს აქვს არსობა და ბოროტს აქვს არსობის უკავლობა ანუ როგორ რაღაცა სადაც ნაკლებია სიყვარული მეტია სიძულვილი სადაც ნაკლებია სიკეთე მეტია ბოროტება სადაც ნაკლებია სინათლე მეტია სიბნელე ანუ თვითონ სინათლე ნათელი ქმნის იმ ვითარებას როდესაც ნათელის ნაკლებობა ანუ არსობა არის ნათელი და ნათელის ნაკლებობა არის თქვათ მეორე რაც მიუღებელი ანუ ის იმას თავისი არსობა არ აქვს ბნელი როგორც ასეთი არ არსებობს ბნელი არის ნათელის ნაკლებობა მადლის ნაკლებობა არის როდესაც უმადურობაა უმადურობა მადლიდან მოდის ისიც ანუ მადლის ნაკლებობა ღვთის ძალის ნაკლებობაა როდესაც ადამიანი დეპრესიაში ვარდება ხო, მაგრამ შეიძლება ბოროტის ძალა კიდე რა არის? ბოროტი ანგელოზი, ანუ უფლისგან მიღებული ძალა ბოროტად გამოიყენა. თორე ის ძალა ბოროტისა კი არ არის. იმ ბოროტ ანგელოზს უფალმა მისცა ძალა, რომელიც იყო კეთილი ანგელოზი, ხო თავიდან. მაგრამ იმ ბოროტმა ანგელოზმა ბოროტებაში გამოიყენა თავისი ძალები. და იმ ბოროტი ძალით უტევს ასე იგი სხვას რო ისიც გააბოროტოს. ადამიანს ასე არ არის, კეთილი არის ადამიანი ზოგადად, შექმნილია სიკეთისთვის. მაგრამ კარგავს იმ სიკეთეს და ამ სიკეთის დაკარგვის შედეგად ხდება ბოროტი. მაგრამ ბოლომდე ბოროტი არ არის ადამიანი. იმიტომ რომ ღვთის ხატად არის და მსგავსობა შეუძლია. ანუ ხატად შექმნილი ადამიანებისა შეუძლებელია იყოს ესე იგი ბოროტი. თავისი არსობით. ანგელოზი ღვთის ხატი არა, ანგელოზი არის ღვთის მსახური. ამისთვისაა შექმნილი. ხო და ემსახურებას რომ განუდგა უკვე ბოროტება დაიწყო. და ამის გამო ღვთის მსახურებას რომ ტოვებს ანგელოზი რომელიც ისახურადაა შექმნილი ის კარგავს იმ თავის სიკეთეს და უკვე ბოროტებაში შევადა ის ბოროტება მერე იმ ტკივილად გრძდება თვითონ შექმნა ის ტკივილიც ტკივილი სად იყო სამოთხეში არ იყო ტკივილი ბოროტების გამო შეიქმნა ცოდვის გამო შეიქმნა ტკივილი ცოდვის გამო შეიქმნა სიკვდილი ცოდვამ წარმოშვა სიკვდილი და უფალმა სიკვდილს მისცა გზა რატომ და იმიტომ რომ თუ ბოროტებაში უკვდავი იქნება ადამიანი ისეთ ბოროტებაში წავა უკვდავი ბოროტი ადამიანი წარმოიდგინე და რამდენი უკვდავი ბოროტი ადამიანი შექმნიდა რა ბოროტებას ჯოჯოხეთი მონაგონია დაუფალმა სიკვდილი დაუდო როგორც აღვირი. ანუ გააჩერა ბოროტებისკენ მიდრეკილი ადამიანური თქვა თავისი ესე იგი მოქმედება და მიდრეკილება სიკვდილით აღკვეთა. ადამიანს არ შეუძლია იმდენი ბოროტება ჩაიდინოს რომ თქვა რაღაცა ზღვარს გადააჭრდება. და ამაშია საქმე და ყველა ადამიანს რაღაცა ჩადენილი რის გამოც ის სიკვდილს ვერ გაექცევა ამ ქვეყნიური სიკვდილიდან ვერ გადის და ამიტომ აღგომა ქრისტესი იქნა სწორედ აი ამ სიკვდილის შეჩერების მექანიზმი ანუ აღგომა ქრისტესი ადრეოს ადამიანს რომ ბოროტებას გაექცეს
და სიკვდილსაც გაექცეს. იმიტომ რომ გარდაცვალება უკვე სიკვდილი აღარ არის. გარდაცვალება არის, როცა ადამიანი იცვლება. გარდაიცვლება. ანუ იცვლება. და აღგომა ყველასთვისა, ბოროტისთვისაც და კეთილისთვის, სხვათა შორის. ხორციელად ყველას დაუბრუნდება თავის სული და ხორცი თავისად, მაგრამ სამჟავრო აქვს ბოლოში. აი საშინელი სამჟავრო. ის რაც ჩვენ ადამიანები როცა გარდავიცვლებით, იქვე არის იმ დროს, როდესაც გარდავიცვლებით, არის პირადი სამჟავრო. ანუ შენ გაგიკითხავს უფალი მარა შენ მთლიანობაში არ როგორც ადამიანს, არამედ შენ სულს. შენი ხორცი მიწად იქცევა და ხორცი არ განიჟება პირად სამჟავროს. ამიტომ საბოლოო ხვედრი ადამიანისა განსაზღვრული ჯერ არ არის. არამედ იმ სულის მდგომარეობა იმით განისაზღვრება, როგორ იცხოვრა ადამიანმა და ასე შემდეგ. მაგრამ ამ ქვეყნიური ლოცვით, აი აქედან ეკლესიიდან ლოცვით მიცვალებულებისთვის ჩვენ გვეძლევა საშუალება, რომ მათი ხვედრი გამოვასწოროთ რაღაცა რამდენადაც ჩვენ ვიქნებით უფლის წინაშე გულწრფელი და გვექნება აი სურვილი რომ შევეწიოთ ჩვენ მიცვალებულს, მით უფრო მეტი ესე იგი ძალა ექნება ჩვენს ლოცვას და მით უფრო მეტი ექნება შესაძლებლობა იმ სულს რომ დააღწიოს თავი ბოროტისგან და ესე იგი აი საუკუნო საჯელი არ მიიღოს. ოღონდ ეს იმას არ ნიშნავს, რომ კათოლიკები რო ამბობენ, რომ ჯერ იმაში მოხდება, რა ქვია, განსაწმენდელში. განსაწმენდელი სხვა რაღაცაა, ეხლა ბაგერი ამბობენ, ადამიანი, რომელიც წმინდანია, უკვე პირდაპირ ხდება სასუფეველში, ადამიანი, რომელიც ბოროტია, პირდაპირ ხდება, ესე იგი, ჯოჯოხეთში, როგორც კი მოკვდება და ადამიანი, რომელიც სიკეთისკენ მიდრეკილი იყო, მაგრამ ვერ მოასწრო გაკეთება რაღაცეების, რის გამოც უნდა ესე იგი ცხონდეს, ამიტომ ხდება ჯოჯოხეთის ცეცხლში არ ხდება. ხდება განსაწმენდელის ცეცხლში, საიდანაც ის უკვე იმ ტკივილი და იმ ცეცხლით გადარჩება და სასუფეველში წავა. ანუ მესამე მდგომარეობა რაც სახარებაში არ სადარჩას, რომ რაღაც მესამე მდგომარეობას არსებობს. გარდა 60-ისა ჯოჯოხეთისა. და საბოლოო შედეგი ის არის, რომ ესე იგი, მაშინ გამოდის, ოღონდ ჩვენ უნდა იფიქრო და გინდა რომ ცხონდე და ესე იგი მე განსაწმენდელს გავლიდე, იქ არ არის შანსი, რომ განსაწმენდელში თუ მოხდი, იქ ჯოჯოხეთში აღარ მოხდები. 64-ში და ეს წამება რაღა, ანუ ისეთი მომენტია რა. ხოდა მაშინ გამოდის, რომ მიცვალებულებისთვის ლოცვასაც აზრი არ აქვს. იმიტომ რომ ვინ ჯოჯოხეთშია, ის ჯოჯოხეთშია, ვინ 64-შია, ის 64-შია და ვინ იმაშია, განსაწმენდელში ლოცვა რა თუნდა, იქ უფალმა ის განსაწმენდელში უკვე მოაქცია და განსაწმენდელიდან ცხონდება. всё, დამთავრებულია მათ საკითხები, ყველა გადაწყვეტილია. ხოდა ჩვენი ესე იგი მართლმადიდებელი ეკლესიის სწავლებით ჯოჯოხეთი და 64 მხოლოდ ორი ადგილი. მეტი არ არის. ეს ადგილიც ახლა როგორც ასეთი რა ჩვენ რო გონია რომ თქვათ ამერიკა და ევროპა და აზია და ესე ადგილი კი არ არის. ის არის მენტალური სულიერი მდგომარეობა. სულიერი მდგომარეობა ეს არ არის რაღაც აი ამ ადგილში მოხდი და ჯოჯოხეთში ხარ ამაში მოხდი და არა. შენი სული აღმოჩნდება შენი მიდრეკრებების გამო ისეთ მდგომარეობაში, როდესაც შენი კანჯები. და როდესაც შენ სასუფეველში ხდები, შენი სული ხარობს, იმიტომ რომ შენი მდგომარეობა შინაგანი ისეთი იყო, რომ სიხარულისკენ მიდრეკილი. და აი სწორედ სანამ საყოველთაო აღდგომა მოხდება, ანუ სანამ ადამიანი როგორც ადამიანი განიჟება, არა როგორც ადამიანის სული, რომელიც თლიანი ადამიანი არ არის. ადამიანის სული ადამიანი არ არის. ის არის ადამიანის სული. ადამიანის ხორციც, ადამიანის ხორცია, ის არ არის ადამიანი. ადამიანი არის მაშინ, როცა სულიც და ხორციც ერთად არის.
და მაშინ შეიძლება სრულად ადამიანის განკითხვა, ანუ უფლისაგან განკითხვა ადამიანს ხდება სწორედ მეორე მოსვლის შემდეგ, როდესაც საშინელი სამჯარო იმართებოდა. მანამდე აი სულიერი მდგომარეობა, რომელიც აქვს ადამიანს, იმ სულიერი მდგომარეობის მიხედვით არის ან ტკივილში, ან სიხარულში. ოღონდ საბოლოოდ, აი რაც უკვე საბოლოო განჩინება უნდა იყოს ღვთისაგან, მარტო სულისთვის არ გამოდის, არამედ გამოდის სულის და ხორცის, ანუ ადამიანისთვის მთლიანად. და ეს უკვე მეორედ მოსვლის ჟამს და შემდეგ გვხვდება საშინელ სამჯაროზე. ამიტომ ჩვენ ლოცვას აქვს აზრი. ხო, როდესაც ჩვენ ლოცულობთ ადამიანისთვის, მისი სულისთვის, მას ვეხმარებით უფლის წინაშე, თხოვ და უფალს აქვს საშუალება, რა თქმა უნდა, ყოველთვის, რომ ადამიანს გაუსწოროს, თქვა, მდგომარეობა და როცა არის ჯოჯოხეთში, თქვა, არ მისცეს იქ დარჩენის, ესე იგი, საშუალება უფრო სწორად წყალობა გაიღოს და სასუფევლიდან ამოიყვანოს. ამის შესაძლებლობა უფალს აქვს და ბევრი ვიცით ამის მაგალითი. და ადამიანების ლოცვით, არის სწორედ ეკლესიაში ლოცვით, ეს ხდება, იმიტომ ვარ ჩვენ რომ ამ სეფისკვერებს ვაგზავნით, ესა სპეციალურ წირვებს ვატარებთ, შეკვეთილი წირვები, რომ ესე იგი მიცვალებულთა ხსენების საყოველთაო დღეები გვაქვს და მთელი ეკლესია ლოცულობს მათთვის. ანუ ჩვენ რას ვაკეთებთ? ჩვენ უფალს თხოვთ ჩვენი მიცვალებულისთვის შეწევნას. ის თუ სამოთხეშია უფრო კარგი, ჩვენი ლოცვა, ესე იგი უხარია და ჩვენთან ერთად, ესე იგი სიკეთისკენ მოდი და აქეთ გიბუძებს სიხარულს, იმიტომ რომ როცა მასზე ლოცულობ, შენში შემოდის სიხარული. ეს არა დაგესიზრა, კარგად არის მაშინ, როცა შენ ლოცულობ მისთვის და შენ სულში ტკივილი კი არ არის, სიხარული შემოდის. აი ეს არის, როდესაც შენ მისთვის ლოცულობ და შენ გიხარია რაღაცა, შენ თვითონაც ვერ გებულობ და ეს მშვიდე რო შემოდის. აი მაშინ ის კარგადაა, როცა შენ შინაგანაში ფოთავ მიცვალებულთაზე რო ლოცულობ, ქვაზე რო ფიქრობ, როცა შფოთავ, ესე რაღაცა პრობლემა აქვს ნამდვილად და ამიტომ შენ და ლოცვები გააძლიერო და უფრო მეტად ეცადო, რომ შენი მიცვალებული სულისთვის იყოს სიკეთე და ეს შენი ლოცვა შეიძლება მას შველიდეს და თავისი ლოცვა აღარ შველის, იმიტომ რომ ის უკვე რასაც იქ უკვე ვეღარაფერს ვერ აკეთებს, აქ რაც უნდა გაეკეთებინა, ამის იქით ვეღარ აკეთებს. იქ უკვე შედეგს იქის, აი როგორც ესა გამოცდას რო ჩააბარებ და ხო, მაგრამ არის იქ მერე პროტექტორატი, ხო? და ვიღაცა ეხმარება, თქვა, იქ ეთქვის რაღაცა სიტყვას და საგამოცდო კომისიაში და ხო და იქ ჩაწყობა მოდის, ოღონდ მოდის წმინდანების ჩაწყობა, ფულით ვერ ჩააწყო. იქ მოდის, თქვა, კეთილი საქმე. სხვათა შორის შეიძლება რომ ესე იგი გაჭიროებულებს ფული დაურიგო და ეგეთ ეხმარება მიცვალებულს. ხო და ასე რომ აი ეს ყველაფერი ჩვენ უნდა დავინახოთ და აი სახარებამ აი ესეთი რაღაცნაირი განწყობა შექმნა, რომ ამ თემაზე გველაპარაკა. და არ უნდა დაგვაუწყდეს, რომ რჩეულები ცოტა არა იმიტომ რომ უფალს არ უნდა, არამედ თვითონ არ მიდის ის, ვისაც უფალი უძახის, ის არ მიდის. მოწოდება ყველასთვისაა, მაგრამ ის არცალია, ეზარება, დრო არა აქვს, 1000 საქმეა და ვინც მიდის უფალთან, იმათ აზრავს უფალ და ის არის უკვე რჩეული. ანუ ფაქტიურად უფალი ირჩევს, მაგრამ იქაც არის, ეხლა ვიღაცა შეიძლება მივიდეს და წარდგეს და აი მე მეკუთვნის და გეკუთვნის არა და გაგაგდები. აი როგორც ის ვინც არ იყო შემოსილი სწორად. ანუ რატომ ეს არ არის შემოსილი სწორად, ესე იგი მას სულიერად არასწორი განწყობა აქვს სასუფეველში მისასვლელად ვერ გაუშვებს უფალი ვერანაირად ისეთ ადამიანს ვერ იმიტომ კი არა რომ უფალს არ შეუძლია, უფალი სამართლიანია და ბილწის სულები სამოთხეში ვერ დაიმკვიდრებენ და ამის გამო სიბილწე უნდა დატოვოს, რომ სამოთხეში მოხდეს და
სიბილწით სამოთხეში რო ეტენება, იქ აჩერებს და უშვებს უკან. ასეთი რაღაცა, ამიტომ ადამიანმა უნდა სინანული თავის თავს უშველოს და ეს სამოსელი რომ გაიწმინდოს, ეგ არის აღსარება. იწმინდება სამოსელი აღსარება, ანუ შენ ძველ სამოს აგდებ და იმოსები ახლინდა, ანუ გოროტი და უკეთური ქცევების შედეგად შენ რა დააგროვე ჭუჭყი და ნაგავი, იმას აგდებ და უფალთან მიდიხარ სპექტაკლის სამოსლი. ასე არის ნათლობით თავიდან, როდესაც ყველაფერი ბოროტება, რაც კი რამე ქონია, ყველაფერი გეხსნება, რაც კი რამე ცოდვა, ყველაფერი მიგეტება, მაგრამ როგორც ადამიანი ახლა უბრალოდ რომ არის ცხოვრობს ჭუჭყი, ყოველთვის რაღაცა ჭუჭყს აიკიდებს და იბანს ფიზიკურად, ტანს რომ სუფთა იყოს, ხო? ფიზიკურად და სასუფეველში შესასვლელად ფიზიკურად სისუფთავე არ არის, იქ არის სულიერი სისუფთავე. ფიზიკურადაც სუფთა უნდა იყოს, რომ სულიერადაც სუფთა იყოს, არა. შეიძლება ტალახში ჩაგაგდონ და შეიძლება საერთოდ რა ვიცი, საერთოდ ვერ ნახონ შენი სხეული, მაგრამ სულის სიწმინდე არ არის დამოკიდებული ჭუჭყიანი ხარ ხორციელად თუ არა. სულის სიწმინდე არის დამოკიდებული შენ რამდენად ხარ აღსარებით განწმენდილი. ანუ აქ არის სინანულით განწმენდა. აი ეს არის უფალმა ეს საიდუმლოება დაადგინა, იმიტომ რომ შენ რო სინანული გაქვს და იქ საქმეებს ღირს სინანულისას, ამ დროს მოგეტევება ის ცოდვები და ამიტომ შენი სამოსელი სასუფეველისთვის აღარ არის მიუღებელი. ანუ შენ განწმენდილი მიდიხარ, აი ეს განწმენდილი მისვლა სასუფეველში არის სწორედ ის, როდესაც შენ იწმინდები სულიერად და ეს აღსარებით ხდება. მაგრამ რო თქვა ჩვენ ბოლომდე აღსარებით გავიწმინდებითო, ესეც ანუ მე არ ვამბობ იმაზე, როდესაც ადამიანი მალავს რამეს. მე ვამბობ, როდესაც ადამიანი ან ვერ აღიქვავს, ან კიდე არც იცის რომ ცოდვაა რაღაცა. და როდესაც გულწრფელად ინანიებს, რასაც თვითონ განიცდის და რაზეც ბოდის სიხდის, არ მალავს, არამედ რასაც ხედავს. ამაზე ეხდის ბოდის, მაშინ უფალი აი სწორედ თავისი სისხლის და ხორცით განწმენს იმას, რასაც შენ თვითონ შენი თქვათ, აი შენი სინანულით ვერ წმინდა, იმიტომ რომ ბოლომდე განწმენდილი ადამიანი ვერასდროს ვერ იქნება თავისი ძალებით. ამიტომ უფალი თავისი აი ასეთი ზიარების მეშვეობით რა ამიტომ ეზიარებით ჩვენ, რომ აი ეს სიწმინდე, რომელიც უფლისა არის, ჩვენში შემოვიდა, ჩვენ ვიყოთ სული და ხორცით უფალთან. და ეს სული და ხორცით უფალთან ყოფნა სინანულის შედეგად გვეძლება. თუ არა, სინანულის გარეშე თავხედურად მოსული ზიარებისთვის ადამიანი იუდაც იყო მასე და მიიღო რაღაცეები ისეთი, რაც და ასე ადამიანი თუ თავხედობით მოდის ზიარებაზე, ის თავხედური მოსვლა ფაქტიურად მას კლავს. ანუ უფალს ვერ შეეხები სიბინძურით. უფალთან და შემოსვლილი გულით მიხვიდეთ წრფელი გული და ეს წრფელი გული გაძლევს საშუალებას, რომ რაღაცნაირად ის შენი უთვიდურებები, რომელიც შენ ფაქტიურად უნებლიეთ ან თუნდაც იმიტომ, რომ ვერ გააცნობიერებ უფლისაგან, ისინი იწმინდება და გეხმარება უფალი ბოროტთა ბრძოლაში, სწორედ იმით, რომ აი ესე მოგაცილებს ის ტალახი, რაც შენ ვერ მოიცილე, შენ უფლისგან გცილდება და ეს არის აი ესეთი ურთიერთობა უფალთან, ყოველდღიური, კვირეული აი ამ წირვის მეშვეობით და ყოველდღიური ლოცვებით და სინანულით, ხო? და ეს ყველაფერი ერთობით არის ის გზა, რომლითაც ადამიანს ეხსნება აი ეს სიმძიმე გულისა, დრკუ გულისა, ანუ ოხერი გულისა,
ცუდის მაქნელი რაღაც და წრფელი გულისკენ მიდის ადამიანი ეს წრფელი გული უკვე არ ნიშნავს რომ ცოდვას არ ჩადის წრფელი გული შეიძლება რაღაც ადამიანს შეიშალოს და წრფელი გული აღიარებს ხო ანუ გულის სიწრფელე უცოდველობას არ ნიშნავს გულის სიწრფელე ნიშნავს აღიარებას რომ შენ ცოდვილი ხარ და ყოველთვის რომ მზად ხარ რომ შენ ცოდვას ებრძოლო ეს არის წრფელი გული ამნაირ სულს რო ხედავს ადამიანი ამნაირ მიდგომას რო ხედავს ესა უფალი რო ხედავს ამას როცა მიდიხარ მასთან საზიარებლად ამ წრფელ გულს იჭირავს ამ წრფელი გულის გამო გაძლევს და არა იმიტომ რომ შენ წმინდანი ხარ და მოყვეტი და მაშინ რაღაც გინდა სიწმინდე თუ წმინდანი ხარ ხო აი ესეთი რამე ხო და რა ვიცი მე ვეცადე ახლა შობის წინა განწყობა შეგიქმნათ და ძალიან თავს თუ გაიგიჟებთ ხორცელი სიამოვნებებით ახალ წელს და იქ კიდე რაღაცა სასწაულები ხდება და ეს სასწაულები კი არ ხდება პირდაპირ ბოროტებისგან გიბიძგებს რაღაცები ისეთი ხდება როდესაც შენი სულიერი ესე იგი ასე ვთქვათ სიფხიზლე გეკარგება და მიცემული ხარ რაღაც აი ეხლა ესე და რაღაც მისტიურ სისულელებს კინოებს და იმას უყურებ და აი ეხლა სიყვარული მეწევა ახლა ამასთან შევხვდები ახალი წელი არ არის მაგისი დრო ახალი წელი არის ზუსტად რომ სისულელებს გაგაკეთებინეს და მე მთელი ცხოვრება შეიძლება იმაზე ინანდო რომ ეს რა მომივიდა და ან დათვერია ან გამოშტები ან რამდენი კინოებია ეხლა ვითომ მან ლამაზად თავდება ყველაფერი მაგრამ ცინამდვილეში ხანდახან ისეა ხოლმე ძალიან მძიმე ამიტომ ამ ეიფორიაში ნუ შეხვალთ უფრო მშვიდად იყავი და უფალს მიყევით და ეს ახალი წელიც უფლისა არის და ესე კი აღნიშნეთ როგორც ისე ასეთ მაგრამ ამას მიანჭებს ნურავი და ესეთ რაღაც სასწაულები მხოლოდ ისაგან ხდება და ბოროტის სასწაულები დასაღუპავად და ასე რომ ფრთხილად იყავით ეიფორიაში ნუ შევარდებით და კიდე თუ არ თავს მოიკლავს ესე იგი ამ ახალი წლის რაღაც განსაკუთრებული აღნიშნეთ იმიტომ რომ არაფერს არ მოხდა მეკვლეებით რომ გონიათ ეხლა მოვიდა ფეხი შემოდგა და მოჩა უფალი შემოუშვით მეკლედ ილოცეთ იმ დროს 12 რო იქნება რაც შორის უწვიდესი კარგად აღკვირდებს ამას როცა თვითონ საუბრობს ეხლა ვით მორწმუნე უსმენს ხოლმე უწვიდესის ქადაგებას იმ მოკლე სიტყვას ამბობს ხოლმე და მე ლოცვას ამბობს ხო და ეს არის და არა მაინც და მაინც ერთი ამოვიდა სრულად და უბედურება ის დიდი არაფერი არა აი შენი სული განაწყე ახალი წლის ახლებურად დაწყებისთვის განწმენდისთვის გამართლებისთვის გამარჯვებისთვის სიყვარულისთვის თავდადებისთვის აი ამისთვის განაწყე აი ეს არის ყველაზე მთავარი მერთვა ძალა მოხცეთ მერთვა გაგაძლიეროთ და რა ვიცი მრავალ კეთილ კარგ დღეს და მათ შორის მრავალ ახალ წელს დაესწარით ნაკლები პრობლემებით თუმცა ღვთის წინაშე სიმართლით იმიტომ რომ თუ ღვთის წინაშე სიმართლე გექნება რაღაც პრობლემები მაინც გექნება მაგრამ ბოროტების სამსახურში რო ხარ უფრო მეტი გაქვს პრობლემები ასე რომ მაინც ჯობია რომ უფლის სამსახურში ის პრობლემები რომელიც უფალისგან მოდის შენი განწმენდისათვის ის დაითმო და იმას გაუძლო ის გასასწრებელი მიიღო ღვთისაგან წყალობა და წამლო მერთვა დაგვიწო და გაგაგზავნე ჩვენთან არ უნდა